დავბრუნდი მეგობრებო YouTube-ზე, მაგრამ დავბრუნდი ძალიან ცუდი ამბით ჩემთვის და თქვენთვის, არ ვიცი როგორ იქნება. როგორ ვთქვა, ჩემი ძველი 106-იანი აკაუნთი FIFA Mobile-ში დავკარგე სამწუხაროდ და ვერასდროს ვეღარ დავიბრუნებ ჩემი აზრით მაგ აკაუნთს. ახალი აკაუნთი კი მაქვს, მაგრამ ჩემი ძველი ძლივს აღორდინებული აკაუნთი დავკარგე. ჩემი პირველი ნაბიჯები იყო ის FIFA Mobile-ში და ძალიან სამწუხაროა რომ დავკარგე. ეხა მყავს 100, არა 100, ბოდიშით, 93-იანი გუნდი, რაც ძალიან ცუდია, 106-იანი გუნდი და დამრჩა 93-იანი და ძალიან ცუდია მეგობრებო, ეხლა კი დაგემშვიდობებით. დაელოდეთ Minecraft-ის hardcore-ის ეპიზოდს დღეს საღამოს. თუ ეს ვიდეო მოვა 5 ლაიქზე, დღეს მივიღოთ. დაგემშვიდობებით.